გამარჯობით, ქვენ უყურებთ დასუტების საინფორმაციო გამოშვებას სალომე კანდელაკთან ერთად. Ხვალიდან 5 მაისიდან სამშენებლო სექტორში მომუშავე და ასევე სამშენებლო მასალების მწარმოებელი ყველა კომპანია მუშაობას განაახლებს. Როგორც პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარია მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა, 5 მაისიდან ნებადართული იქნება ავტოსარემონტო კომპანიების მუშაობაც. პრემიერმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ კომპანიების შემოწმებები გაგრძელდება. Მოგესალმებით, კოლეგებო. დღეს ჩვენ თავრობის მუშაობის რეჟიმში უბრუნდებით ჩვეულებრივ სტილს, ჩვეულებრივ რეჟიმს, რაც მნიშვნელოვანია და რისი საშუალებასაც ჩვენ გვაძლევს დღეს ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და ის, როგორ მართავს ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას ჯანდაცვის სამინისტრო. Თუმცა მიუხედავად ამისა, თითოეულ ჩვენგანს უნდა ესმოდეს, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ და შევეგუოთ ამ გამოწვევის მართვა. Ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ყოველ მთავრობის ხდომაზე ჩვენ მოგვიწევს დაწყება ეპიდემიასთან ბრძოლის ეფექტური ღონისძიებებით და შემდგომ უკვე, რა თქმა უნდა, გადავალთ სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ეკონომიკა და ეკონომიკის აღორძინება. დღეს მდგომარეობით საქართველოში ინფიცირებული ადამიანების რაოდენობა არის 593. დღეს, ბოლო 24 საათის განმავლობაში დაგვემატა 4 ახალი შემთხვევა. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა არის 223 და სამწუხაროდ ყავს 9 გარდაცვლილი ჩვენი მოქალაქე. ჩვენს მიერ მიღებულ ყველა ნაბიჯში ერთადერთი ქმედითი ინსტრუმენტი გახლავთ სწორი ანალიზი იმ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის, რომელიც ქვეყანაში არის და იმ მონაცემების, რომელსაც ყოველდღიურად გვაწვდიან პროფესიონალები. დღეს ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ვიბრძვით ორ ფრონტზე და ისიც კარგად გვესმის, რომ დროთა განმავლობაში ყოველდღიურად სულ უფრო და უფრო მეორე ფრონტის ეკონომიკური აღორძინების და აღდგენის საკითხი გადმოდის პირველ რიგებში. Და ეს საკითხი ხდება სულ უფრო და უფრო აქტუალური, პრობლემური და მისი მოგვარება უკვე დროში აღარ უნდა გადაიდოს. Მაგრამ ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო გასცემს, როგორც ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების, ასევე კომპანიების ყოველდღიური საქმიანობის წესებში ცვლილების შესახებ თუ არ შესრულდა, ჩვენ ეკონომიკის აღდგენაზე გაგვიჭირდება საუბარი. Და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ეკონომიკის გახსნის გეგმა, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ, ექვსეტაპიანი, ამ გეგმის ნაწილი შეგვიძლია ცოტა უფრო ადრეულ ეტაპზე დავიწყოთ, მიუხედავად ამისა ყველას უნდა გვახსმოდეს, რომ ყველა ეს შეღავათი, რომელსაც ჩვენ ახლა გავაკეთებთ, მუშაობს და ფუნქციონირებს და ეფექტური იქნება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თითოეული კომპანია, თითოეული მოქალაქე პასუხისგებლიანად მოეკიდება მის ყოველდღიურ ცხოვრებასაც და საქმიანობასაც. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება ვიყოთ ეკონომიკის გახსნაში, ეკონომიკის აღორძინებაში ეფექტურები და გაუძლოთ იმ გლობალურ კონკურენციას, რომელიც ჩვენ თვალწინ დაიწყო, როგორც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ასევე ევროპაში და გლობალურადაც. ამიტომ მონაცემთა ანალიზის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 5 მაისიდან, ხვალიდან, ჩვენ გავცემთ შესაბამის ნებართვებს, რომ მუშაობა განაახლონ სამშენებლო სექტორში მომუშავე ყველა კომპანიამ და ყველა იმ კომპანიამ, რომელიც დაკავებული არის სამშენებლო მასალების წარმოებაზე. ასევე აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ის კომპანიები, რომლებიც სხვადასხვა სახით არიან დაკავშირებული სამშენებლო ბიზნესთან, შეძლებენ მუშაობის განახლებას ხვალიდან 5 მაისიდან. მაგრამ აქ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ შემოწმებები, რომლებსაც ახორციელებს სპეციალური გუნდი, ჩამოყალიბებული ჯანდაცვის სამინისტროსა და ეკონომიკის სამინისტროს ბაზაზე, გააგრძელებს ყოველდღიურ შემოწმებებს და მინდა თითოეულ კომპანიის მფლობელს და ხელმძღვანელობას მოუწოდო პასუხისმგებლიანად მოეპყრონ მით ყოველდღიურ საქმიანობას და იმ ვალდებულებებს, რომლებიც დაწესებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ასევე ხვალიდან ნებადართული იქნება ავტოსარემონტო კომპანიების მუშაობაც. Ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია როგორც ლოგისტიკური ბიზნესისთვის, ასევე გადაზიდვებისთვის და ესეც ის ნაბიჯია, რომელიც განხორციელების და გადადგმის შესაძლებლობა ჩვენ დღეს გვაქვს. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ მოგეხსენებათ, რამოდენიმე კვირის წინ ჩვენ მივიღეთ იძულებული ღონისძიება, რომ ჩაგვეკეტა გარკვეული მსხვილი ქალაქები და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხვალიდან ისეთ ქალაქებში, როგორიც არის ბათუმი და ქუთაისი, ყველა სახის შეზღუდვები გადაადგილებებზე მოიხსნება.
Dar ce va garcoe ulișe zgudvebit, bilise, dar ustavze, da, spirda, piraris, da, ca și rebuli, epidemiologi, gomare, obastan, momiginave, raione, bis, raione, pși, da, tumca, se vemi, da, githratromt, bilișit, da, rustavșit, uahluez, drepși, epidemiologi, situații, da, gaum dinare, și sa bami si gadați cu tilebebi, i knebami rebuli. Ficroprom, și sa zlebelia, imedi condesrom, cu iris bolomde, es sakitrit, tbilisa, da, rustavis, gahsni sakitrit, da, debitat gadați deba. Britanul გამოცემა ტელეგრაფის შემდეგ ბიძინა ივანიშვილის სახელი კიდევ ერთ სოლიდურ გამოცემაში მოხვდა. Ამერიკული ყოველკვირეული გამოცემა ბარონსი ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მიერ განხორციელებულ 100 მილიონი ლარის შემოწირულობის შესახებ წერს. Სტატიაში ბიზნესმენი კორონავირუსთან საბრძოლველად მსხვილ თანხებს წირავენ მოყვანილია. Სოფლიოს უმსხვილესი დონორები, რომლებმაც კორონავირუსთან ბრძოლის ფონდებში მრავალ მილიონიანი შემოწირულობები განახორციელეს. Milion dolariani donațiit საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი დონორთა 46 წევრიან სიაში ერთ-ერთი უმსხვილესი შემომწირველია. Საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით ნათლად გამოიკვეთა, რომ COVID ინფექციით დაღუპულთა ასაკი მნიშვნელოვნად გაახალგაზრდავდა. მისივე განმარტებით იქემები ამ მიმართულებით ყურადღებით იქნებიან სხვა პაციენტების მკურნალობისას. დღესდღეობით ლეტალობის რიცხვი არის 9 გუშინ გარდაიცვალა ქალბატონი, რომელიც იყო 48 წლის და ჩვენი ექიმები გაცილებით მეტი ყურადღებით იქნებიან სხვა პაციენტებთან მიმართებით, ვინაიდან უკვე ნათლად გამოიკვეთა, რომ COVID ინფექციით დაღუპულთა ასაკი მნიშვნელოვნად გაახალგაზრდავდა განაცხადა ეკატერინე ტიკარაძე. Საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური მისიები საქართველოს საკოორდინაციო საბჭოს მითითებებით და საგარეო საქმეთა სამინისტროს ცენტრალურ აპარატთან კოორდინაციით განაგრძობენ დადგენილი კრიტერიუმებით საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების დახმარებას. Ამის შესახებ ინფორმაცია საგარეო საქმეთა სამინისტრო არცელებს მათივე ცნობით 4 მაისის მონაცემებით საქართველოს დიპლომატიურმა წარმომადგენლებმა ადგილზე დახმარება აღმოუჩინეს 18.646 მოქალაქეს, ხოლო სამშობლოში მთავრობის ხელშეწყობით საკოორდინაციო საბჭოს მიერ დაგეგმილი რეისებით სახმელეთო და საზღვაო გზებით ორგანიზებულად დაბრუნდა 9.486 მოქალაქე. Თბილისის ჰოსპიტალის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მარეხი ბექაიას განმარტებით კორონავირუსზე ჩატარებული 31 კვლევიდან 29 უარყოფითია, ხოლო 2-ის კვლევა გრძელდება. Როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, ერთი პაციენტი მძიმე მდგომარეობაშია და მართვით სუნთქვაზე იმყოფება. Ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ესუკბაიას განცხადებით კლინიკაში კორონავირუსით ინფიცირებული ერთი ახალი პაციენტი მოათავსეს. Როგორც მან ჟურნალისტებს განცხადა, ეს პაციენტი ინფექციურში მოთავსებული სხვა პაციენტის კონტაქტია და მისი მდგომარეობა საშუალოზე მსუბუქია. რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებულ კრიტიკულ პაციენტს, მისი თქმით, ამ პაციენტის მდგომარეობის სტაბილიზაცია ვერ ხერხდება. Ვახტანგ ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მაკა სოლოღაშვილის განცხადებით კლინიკაში COVID-19 დიაგნოზით 67 პაციენტი მკურნალობს. Როგორც მაკა სოლოღაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, კლინიკაში მყოფი ერთი პაციენტის მდგომარეობა კვირაზე მეტია, კვლავ მძიმეა. 11 პაციენტის მდგომარეობა კი საყურადღებოა, რაც შეეხება მედიკამენტ პლაკვენილის გამოყენებას მაკა სოლოღაშვილის განმარტებით. პლაკვენილი რჩება პროტოკოლით დამტკიცებულ მედიკამენტთა შორის. Გამოყენება ხდება ინდივიდუალურად პაციენტის მდგომარეობის მიხედვით ექიმის შეხედულების სამებრ. Რა თქმა უნდა, ვიყენებთ, როცა პაციენტის მდგომარეობა მოითხოვს პლაკვენილის ჩართვას, ამას ექიმი იწყოს, განაცხადა მაკა სოლოღაშვილმა. Ევროპული საქართველოს წევრი სერგი კაპანაძის განცხადებით ამ ეტაპზე მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვების საკმარისია და აუცილებელია, რომ ზოგიერთი რეგულაცია მოიხსნას. მისივე თქმით, უნდა აღდგეს პოლიტიკური ცხოვრება და პარლამენტის ზედამხედველობა იმაზე, თუ როგორ იხარჯება თანხები კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში. მისი თქმით, ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციასთან მიღწეული შეთანხმებით შესრულება უნდა მოხდეს იმისთვის, რომ წინასაარჩევნო პროცესი ნორმალურ ვითარებაში წარიმართოს. Ევროპული საქართველოს წევრი გიორგი კანდელაკი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი ზაზა აბაშიძის სოციალურ ქსელში მარნეულისა და ბოლნისის მცხოვრებლებთან დაკავშირებით გაკეთებულ კომენტარს ეხმიანება და ეთნიკური შუღლის გაღვივების მცდელობა თაფასებს. კანდელაკი პარტიის სახელით ზაზა აბაშიძის დაკავებული თანამდებობიდან გადადგომასთან ერთად მის მიმართ ყველა საჭირო ღონისძიების გატარებას მოითხოვს. Როგორც კანდელაკმა აღნიშნა, ზაზა აბაშიძე თავის დროზე იყო ერთ-ერთი პრორუსული პარტიის აქტიური წევრი და ასევე იგი
იყო ხელმძღვანელი ერთ-ერთ ღიად პრორუსული არასამთავრობო ორგანიზაციისა, რომელიც არის დაფუძნებული გორჩაკოვის ფონდის მიერ. Საქართველოს ეკონომიკა რუსეთზე ძირითადად ტურიზმით, საგარეო ვაჭრობითა და ფულად იგზავნილებით არის დამოკიდებული, რაც ქვეყნის ეკონომიკური უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს. Ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ მომზადებულ ანგარიშზეა ნათქვამი. მათივე ინფორმაციით, რუსეთზე განსაკუთრებით მაღალი და პრობლემური დამოკიდებულება ქართული ღვინის ექსპორტში, საქართველოში რუსულ ტურიზმსა და რუსული ხორბლის იმპორტში შეინიშნება. ანგარიში ასევე ნათქვამია, რომ რუსულ ენერგორესურსებზე საქართველოს დამოკიდებულება ბოლო წლებში მნიშვნელოვნად შემცირდა. ასევე დაბალია საქართველოს რუსულ ინვესტიციებზე დამოკიდებულებაც. Საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა 24 საათში 4-ით გაიზარდა და 593 გახდა. ამის შესახებ ინფორმაცია მთავრობის მიერ შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზეა განთავსებული. კარანტინის რეჟიმშია 5028 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 517 პირი. ინფორმაციისთვის, 593 ადამიანიდან 223 გამოჯანმრთელებულია, ხოლო 9 ადამიანი გარდაიცვალა. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ ამერიკაში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა მიმდინარე წლის ბოლოსთვის იქნება ხელმისაწვდომი. Ფიქრობთ, ვაქცინა წლის ბოლომდე გვექნება, აღნიშნა დონალდ ტრამპმა Fox News-თან ინტერვიუში. ცნობისათვის, რამდენიმე დღის წინ ამერიკამ პროექტის განხორციელება დაიწყო, რომელმაც წლის ბოლოსთვის კორონავირუსის ვაქცინის 200 მილიონი დოზის წარმოება უნდა უზრუნველყოს. ამასთანავე, ამერიკის ალერგიისა და ინფექციური დაავადებების ეროვნული ინსტიტუტის დირექტორმა ენტონი ფაუჩიმ არაერთხელ განაცხადა, რომ ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნას მინიმუმ წელიწადი ან წელიწადნახევარი დასჭირდება. Რუსეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსის 10581 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და მთლიანობაში ინფიცირებულთა რაოდენობამ ქვეყანაში 155268-ს მიაღწია. ამასთან, ბოლო 24 საათში რუსეთში ვირუსით 76 ადამიანი გარდაიცვალა. Ამერიკის ფედერალური მთავრობა რემდესივირის ათობით ათასობით კურსისთვის საჭირო რაოდენობის პაციენტებისთვის მიწოდებას მიმდინარე კვირიდან იწყებს. ამის შესახებ კომპანია გილიადის აღმასრულებელმა დირექტორმა დენიელ ოდეიმ განაცხადა. მისი თქმით, ამერიკის მთავრობა განსაზღვრავს, თუ რომელი ქალაქებია ყველაზე მეტად მოწყვლადი და სადარიან პაციენტები, რომლებსაც აღნიშნული მედიკამენტი ყველაზე მეტად ესაჭიროებათ. შეგახსენებთ, ორმაის ამერიკის სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ COVID-19 სამკურნალოდ რემდესივირის გამოყენებისთვის ნებართვა გასცა. Ბოლო 24 საათის მანძილზე ახალ ზელანდიაში კორონავირუსის არცერთი ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა, რაც პირველად მოხდა ვირუსის ქვეყანაში გავრცელების შემდეგ. Ამასთან, გასულ კვირას ახალმა ზელანდიამ შეზღუდვების მოხსნა დაიწყო. ქვეყნის პრემიერმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ მათ კორონავირუსი დაამარცხეს. ახალ ზელანდიაში საერთო ჯამში კორონავირუსის 1487 შემთხვევაა გამოვლენილი, ვირუს ქვეყანაში 20 ადამიანი ემსხვერპლა. Სომხეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსის 121 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და მთლიანობაში ქვეყანაში დარეგისტრირებულ პაციენტთა რაოდენობამ 2507 მიაღწია. ამასთან, ქვეყანაში ბოლო 24 საათის მანძილზე ვირუსით 4 ადამიანი დაიღუპა და გარდაცვლილთა რაოდენობა 99-მდე გაიზარდა. სომხეთის დაავადებათა კონტროლის და პრევენციის სამსახურის ინფორმაციით, ამ დროისათვის გამოჯანმრთელდა 1071 ადამიანი, ხოლო აქტიური შემთხვევების რაოდენობა 1397-ია. Ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია, მე გემშვიდობებით ნახვამდის.